აბდულ, აბდულენეჰენე, აბდულ. გენესენე. შამოი. აბდულენე. შამოი თქვა გოგო რა ვერ გეიგერ აქ ის. ჟოზეფინა ამჯერად რამ შეგაწუხა ჟოზეფინა? მეიცადე ჟოზეფინა, მე შენ ჭირს გამევიცნებ ჟოზეფინა. ჟოზეფინა, ძალის მოშორება გინდა ჟოზეფინა? არა, გუჭი წინი. შენმა ძმა მქონების ვაიმე ეს სულები როგორ მაწუხებენ. შენ ძმას ქონების გაყოფა უნდა ბაბაი? არა, გუჭი წინი. ბაბაის გოგო ხარ შენ ჟოზეფინა. აბა რა გინდა გოგო, შვილი ყავს ცუდად და ქმარი ღალატო? არა, გუჭინი. აბა რა სიკვდილი გინდა ჟოზეფინა? ქმარი ღალატო. ღალატობს დაღდათ, სხვა რაღაცას ხედავ მე. მითხარი სათქმელი შენი გულის წვილი. ყველგან გაწეგილი ტრალი მოდი. რა? გახსოვს. ვაიმე, ეს რა მითხარი ფეხზე გახსოვს ხო? ბრიალდები თუ? დავიკაცავ გონია. კაცაბალახას მასუნიებ. გაბრუალებს გოგო. მერე რა ფერდად ხარ ასე გაბრუალებული? დედა შემართლა გაბრუალებული ყოფილხარ გოგო. გადაგარჩენ, ნუ გეშინია გოგო, გადაგარჩენ. ნუ ნერვიულობ, ნუ ნერვიულობ. ყველაფერი ჩემი სულები მოვლენ და გადაგარჩენენ გოგო. არი ნერვიულობ, ბაბაი ლამას გოგო ხარ შენ, ბაბაი ლამას უყვარ ხარ სულში, ფილჭვში, ფრჩხილში, ყველგან ჩემი გოგო. ბაბაი არა მიშველე. შენ ზორეიდეს ასული ხარ. ზორეიდეს ასულს მე ყოველთვის ყაისი ამოუდგები. ჰა შენ კოფე. ერთი ყლუპის დამოსვა. მე საც დაჭიქა გამიდიე და. ბაბაი ამა რა ხედავ? ზორეიდეს ასულო. სახელი შემახსენე. ჟოზეფინა. ზორეიდეს ასულს ჟოზეფინას გაჭირვება აქვს. ქმრის თავიდან მოშორება გინდა? ბრუალდები? ეს რა დაკტეხია მე ხის დაცემის წოლფასი. შუმას მეთქი. ვარა, ეს საშინელებაა. ეს საშინელება მოლოკე. ვაიმე თითი, გზა გაქვს. გზა გაქვს ჩემგან მიდიხარ სახლში. არასებულია ეს. მე შენ გადაგარჩენ. აი აქ ამოვიკითხე რეცეპტი. რეცეპტი ვიცი, მოიცადე. აბდულ ჰენაღანო. აბდულ სულები მოდი აქა. აბდულ. რაიო, ცოტა ხმამაღლა მითხარით სულებო. სულებო ხმამაღლა მითხარი. სულებო ხმამაღლა მითხარი. მე შენ დაწყვეტი, მე დაწყვეტებული ვარ. კაი. აი მე მოიცა ჩუმად. კურდღლის კუდის შუა ნაწილის ამოსული ბეწვი გინდა. ო არა, რა რთულია. კიდევ მოიცა. ნიანგის მარჯვენა ფეხის ცერათითის ფრჩხილი გინდა. ვაიმე. ვეშაპის სიბრძნის ტკბილი გინდა. და ფაკუნდოს. ანუ ლაურა ფაკუნდოს, ფაკუნდო ლაურას სულებო, ცოტა კარგად მითხარით. ფაკუნდოს საშინელი მჟავე უმწარესი ენა გინდა ძირფეს ვერ ამბობ. ციფრული. მოვიტან ყველაფერს მოვიტან. გამაფხიზ. ანუ ეს ოთხი რაღაცა უნდა მომიტანო მე შენ ჟოზეფინა. ზორეიდეს ასულო და შენ გათავისუფლდები. არი ნერვიულო. ეხლა წადი. ბევრი დრო მაქვს. კი, ზორეიდეს ასულო. კარგი. კარგი, ჟოზეფინა. დამშვიდდი. და მე კარგი. კარგი ზორეიდეს ასულო, კარგი მე შენ გადაგარჩენ. გადაგარჩენ. წადი. ვაიმე. ამას ნენა. კითხავის კი არა ფსიქოლოგის დახმარება უნდა წევე მე ჩემ ქმართან. მიწაში. ოიმე. მიწაში კონდიციონერს ტემპერატურა უნდა გამოუცვალო, ჩემი ქმარი, ჩემი მოსვალდო. მოვდივარ.